Yuval Noah Harari's Sapiens, კაცობრიობის მოკლე ისტორია არის დამაფიქრებელი ციგნი, რომელიც იყევს ადამიანის სახეობის ისტორიას აფრიკაში Homo sapiens-ის გაჩენიდან დღემდე. ის იყევს თემებისა და იდეების ფართო სპექტრსა, გვაძლერ ჩვენი სახეობის მოგზაურობის ყოვლისმომცველ მიმოხილას. ამ ვიდეოში განვიხილავთ რამდენიმე ცირთა იდეას ამ ციგნიდან. შემეცნებით რევოლუციას კოგნიტური რევოლუცია დგას როგორც ფუნდამენტური კონცეფცია იუალノა ჰარარის საპიენსში. მომენტი, როდესაც Homo sapiens აბსტრაქტული აზროვნებისა და რთული იდეების გაზიარების უნარი განვითარდა, გახდა ისტორიის ერთ-ერთი წყალ გამყოფი. ნოა ჰარარი ვარაუდობს, რომ სწორედ ამ შემეცნებით მან ახტომა განაცხადა ჩვენი სახეობა სხვა ჰომინიდებისგან და გზა გაუხსნა არაცოულებრივი სოციალური ცივილიზებებისკენ. შემეცნებითი რევოლუციის ერთ-ერთი ყველაზე დამაინტრიგებელი ასპექტი იყო საერთო მითების, რელიგიებისა და ძარმოსახვიტი ბრძანებების გაჩენა. ჰარარი ხსნავს, რომ ადამიანებს აქტუბადლო უნარი დაიჯერონ და გაერთიანონ იდეები, რომლებიც მხოლოდ ძარმოსახვის ფეროშე არსებობს. ეს საერთორწმენებიქმნდა სოციალურ თანამშრომლობას ადამიანთა უდიდჯგუფებს შორის, რომლებსაც შეეძლოთ გაერთიანებული ღვთის საერტო მიზნების გარშემო. იქნებოდა ეს რელიგიური რიტუალების, საერთო ისტორიების თუ კოლექტიური მიზნების მეშვეობით. კოლექტიური წარმოსახვისა და რული უნარი გააგრძელებს კაცობრიობის ისტორიის ფორმირებას, რაც საბოლოოდ გამოიწოს რთული საზოგადოებების, კულტურებისა და ადამიანური კავშირების რთული ხსერის ჩამოყალიბებას. აგრარული ან ნეოლითური რევოლუცია სასოპლოსამეურნე რევოლუცია, როგორც ეს ასახულია იუალნოა ჰარარის საპიენში, წარმოადგენს მნიშვნელოვან ცვლილებას ადამიანთა ცხოვრებასა და მათი საზოგადოებების ორგანიზებაში. ჰარარი ნათლად ასახავს ამ გადასვლის მომთაბარე, მონადირე-შემბროებელი არსებიდან ჯდომარე აგრარული ცხოვრების წესზე, რაც ერთ-ერთი გადამწყვეტი თავი ჩვენს ისტორიაში. ამ ტრანსფორმაციამ გამოიწვია გამდენი მეღროწვლილება ერვაძისში მან განაპირობა დასახლებული თემების შექმნა კალაკიებისა და სოფლების დაბადება. სცენარეტა და ცხოველთა მოშინაურება ცენტრალური როლი ითამაშა ამ გადასვლაში. ადამიანებმა დაიწყეს ისეთი მცენარეული კულტურების მოშენება, როგორიცაა ხორბალი და ქერი და ცხოველების მოშინაურება, როგორიცაა ძროხა და წვარი, რათა უზრუნველყოს საკვების სტაბილური წყარო. მიღებული ჭარბი საკვები იყო სოფლის მეურნეობის რევოლუციის კიდევ ერთი კრიტიკული შედეგი. საკვების უფრო საიმედო ხელმისაწვდომობის გამო, მოსახლეობამ დაიწყო ზრდა. უფრო დიდი თემები შეიძლება იყოს მტრადი, რაც გამოიწვის უფრო რთული სოციალური სტრუქტურებისა და იერარქიების განვითარებას. უფრო მეტიც, საკვების ჭარბი რაოდენობა ქმნის შრომის სპეციალიზაციის პირობებს. ამასა სოფლოსამეურნეო საზოგადოების ზოგიერთ წელს შეეძლო ფოკუსირება მოეხდინა საკვების წარმოების მიღ მომწანებზე, როგორიცაა ხელოსნობა ან მართველობა. შრომითი სპეციალიზაცია იყო ადამიანის უნარების დივერსიფიკაციისა და მოწინავე ცივილიზაციების საბოლოო ჩამოყალიბების წინამორბედი. არქეობიტათ სასოფლო-სამეურნეო რევოლუცია მფუნდამენტურად შეცვალა ადამიანების ურთიერთობა გარემოსთან და ერთმანეთთან. მან საფუძველი ჩაუყარა ცივილიზაციების урბანიზაციისა და რთული საზოგადოებების აღზევებას, რომლებიც განსაზღვრენ კაცობრიობის ისტორიის დიდ ნაწილს. წამოსახვითი ბრძანებების ქეშგაერთიანება Yuval Noah Harari-ის წარმოსახვითი ბრძანებების კონცეფცია, ნათელს ფენსმათ თავარ როლს კაცობრიობის ისტორიასა და საზოგადოებების ჩამოყალიბებაში. Harari ხაზს უსვამს, რომ ეს წარმოსახვითი ბრძანებები, რომლებიც მოიცავს რწმენას, მითებს და სოციალურ კონსტრუქტებს, არის წებო, რომელიც აერთიანებს ინდივიდთა დიდ ჯგუფებს. ამ წარმოსახვით ბრძანებებს შორის ყველაზე გამორჩეულია რელიგიები, რომლებიც უზრუნველყოფენ საერთორცმენის სისტემას და მორალურ ჩარჩოს, წარმართავენ კცევას დაគ្នმიან მოძმუნეებს შორის მიკუთვნულობის გრძნობას. ერები, თავი ანთისააღრებითა და მოქალაკეობით კიდევ ერთი ნათელი მაგალითია. ჰარარი განმარტავს, რომ ეს წარმოსახვითი ერთეულები, რომლებიც ხშირად დაკავშირებულია კონკრეტულ გეოგრაფიულ არეალთან, ხელს უწყობს იდენტობისა და ერთკულების გრძნობას თავიანთ მოქალაკეებს შორის. ფოლიასები გადამწყვეტი წარმოსახვითი შეკვეთაა ეს არის საერთორზმენა ვალუტის ღირებულების შესახებ რომელიც იძლევა კომპლექსურ ეკონომიკურ ტრანზაქციებს და ვაჭრობას გლობალურ დონეზე არსებითად ეს წარმოსახვითი ბრძანებები უზრუნველყოფს საერთო ნარატივსა და სტრუქტურას საზოგადოებებისთვის რაც საშუალებას აძლევს ადამიანებს ითანამშრომონ ფართო მასაბით მცირე ინტიმური ჯგუფების მიღმა ჰარარი ამტკიცებს რომ ეს წარმოსახვითი ბრძანებები არ შემოიფარგლება რომელიმე კულტურით ან დროის პერიოდით ისინი სწილდებიან ისტორიასა და გეოგრაფიას, აყალიბებენ სხვადასხვა საზოგადოებების კოლექტიურ იდენტობას. ამ ლინზიდან საპიენსის ხიტოს მკითხოლებს კანი ხილონ საერთორ წენისა და კონსტრუქციების ღრმაგავლენა ადამიანთა საზოგადოებების განვითარებასა და თანამდევრულობაზე ხასლოსვამს იმას, თუ როგორ ჩამოაყალიბა წარმოსახვის თანი სამყარო. იმპერიების გაჩენა ეს კონცეფცია იკლევს ძლიერი იმპერიული სახელმწიფოების აღზევებას და მათ ღრმაგავლენას კაცობრიობის ისტორიაზე. არ არისათ დაღწეს თუ როგორ გადაიქცნენ იმპერიაბად სახელმწიფოები რომლებიც დაპყრობითა და ვაჭრობით ირჩენდნენ თავს ამ იმპერიებმა გააფართოვეს თავიანთი ტერიტორიული არეალი სამხედრო დაპყრობით ხშირად უწესებდნენ თავიანთ კულტურას კანონებსა და ენას დაპყრობილ ხალხებს ამ პროცესმა თუნცა ხშირად სასტიკმა გამოიწვია მრავალფეროვანი კულტურების გაერთიანება და იდეების გაცვლა უპრეცედენტო მასშტაბით იმპერიების ერთ-ერთი მთავარი ძრული იყო წოდნისა და რესურსების გაცვლის ხელშეწყობა უზარმაზარ ტერიტორიებზე. მაგალითად, აბრეშუმის გზა უზრუნველყოფდა საქონლის იდეებისა და ტექნოლოგიების ნაკადის გაცვლას აღმოსავლეთსა და დასავლეთში შორის. იმპერიულმა ექსპანსიამ, ასევე, დიდ ძილშეუწყვეხელი რელიგიების, ფილოსოფიებისა და მეცნიერული აღმოჩენების გავრცელებას. სამეცნიერო რევოლუცია Sapiens, theo Yuval Noah Harari, kuradgheba sutmobs 3-mechniera revoluciyas, transformatsiol epokhas, romel mat shetsvala adamianis mier samqaros gageba. Es periodi iqo gadaslas samqaros traditsiuli religiuri akhsna ganmartebiskan imperiul klevaze. Harari khas usvam 3-mechniera revoluciyas mishnalobas, rogorts moments, rodesats katsobliobam daitsqo bunebis sistematuratshesstavla da gaazreba dakurebaze, eksperimentebsada mtkitsebulebebze dapudznebuli mshjelobis gdzit. რელიგიურ და მითოლოგიურ შინაარსებზე დამოკიდებულებიდან კლევის ემპირიულ მეთოდებზე გადასვლამ გამოიწვია მნიშვნელოვანი ცინცლა ისეთ სფეროებში, როგორც ასტრონომია, ფიზიკა, ბიოლოგია და მედიცინა. ციგნი ხასლვს ამაცნიერო რევოლუციის შორს მიმავალ გავლენა სამყაროსა და მასში ჩვენი ადგილის აღქმაზე. ის ეჭქვეშაყენებს კოსმოსში დედამიწის პოზიციის სახეობებისა და ბუნების მარეგულირებელი ფუნდამენტური კანონების შესახებ დიდიხნის ძმენას. ამ ახალმა მეცნიერულმა გაგებამ, არა მხოლოდ შეცვალა ჩვენი გაგება ფიზიკური სამყაროს შესახებ, არამედ ღრმა გავლენა მოახდინა საზოგადოებაზე და უპირისპირდა ტრადიციულ ავტორიტეტებს და ხელის შეوقსაერო მსოფლხედობის განმithარებას. ჰარ არის მიერ სამეცნიერო რევოლუციის კვლევახას რუსვამს იმას, თუ როგორ იყო წოდნის ძიება იმპერიული გამოკვლევის გზით ადამიანის პროგრესის მამოძრავებელი ძალა. ის მოძოდებს მკითხველს და ფასოს გადამწყვეტი როლი, რომელიც მეცნიერებამ და გონიერებამ ეთამაშეს ჩვენი თანამედროვე სამყაროს ჩამოყალიბებაში. კაპიტალიზმი და კონსუმერიზმი. საპიენსი კიკლოს კაპიტალიზმის ევოლუციას და კონსუმერიზმის აღმავლობას, როგორც თანამედროვე გლობალური ეკონომიკის განსაზღვრულმა ხასიათებლებს. ავტორები კვლევს კაპიტალიზმის ვაჭრობისა და გაცვლა გამოცვლის ადრეული ფორმებიდან დღევანდელ რთულ ეკონომიკურ სისტემებამდე. ის ციკლეს როგორი ხო კაპიტალიზმი, რომელსაც ახასიათებს კერძო საკუთრება, კონკურენტული ბაზრები და მოგებაზე ორიენტირებული საწარმოები, ძლიერი ზრდაა ეკონომიკური ზრდისთვის, ინოვაციებისა და გლობალური ვაჭრობის გაფართოებისთვის. თუმცა, ჰარარი ასევე ხსნას კაპიტალიზმის უარყოფით მხარეებს. ის ხას უსსონს თუ როგორ შეუწყო ხელი ამან ეკონომიკური უთანასწორობის ზრდას, სადაც მოსახლეობის მცირე ნაწილი აგროებს მნიშვნელوان სიმდიდres, ხოლო უდიდესი უმრავლესობა იბრძვის ძირითადი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. ამ უთანასწორობას აქვს სოციალური და პოლიტიკური შედეგები, რაც აყალიბებს ძალაუფლებისა და გავლენის დინამიკას თანამედროვე საზოგადოებებში. კონსუმერიზმი ციგნის კიდევ ერთი ფოკუსია, რომელიც ასახავს თუ როგორ მიეყვანა კაპიტალიზმის წარმატებამ საზოგადოებების კულტურისკენ. მატერიალური სიკეთების კანმუდმივი სწრაფვა და იდეა, რომ ბედნიერების პოვნა შესაძლებელია ნივთების შეძენის გზით, მრავალი ადამიანის ცხოვრების ცენტრალურ თემად იქცა. ჰარარი გამოთქვამს შეშფოთებას კონსუმერიზმის გარემოსდაცვითი შედეგების შესახებ, რადგან ის ხშირად იწვის ბუნებრივი რესურსების გადაჭარბებულ მოხმარებას და გარემოს დეგრადაციას. ციგნის ეს განყoplevelა უბიძგებს მკითხველს და ფიქრდეს ეკონომიკური სისტემების ინდივიდუალური სურვილებისა და მათი ზემოქმედების შესახებ საზოგადოებასა და პლანეტაზე. ტექნოლოგიის გავლენა საპიენშტნო ჰარარი ქთავაზობს ყოვლისმომცველ პერსპექტივას ტექნოლოგიის გავლენის შესახებ კაცობრიობის ისტორიაში ხალს უსვამს მის როლს როგორც მომძრავებელ ძალას ჩვენი სახეობის განვითარების ფორმირებაში ჰარრის მიერ ტექნოლოგიის შესწავლა იწყება უზელესი ინოვაციებიდან როგორც ბორბლისა და სოფლის მეურნეობის iarაღების გამოგონება და მთავრდება ინტერნეტითა და ხელოვნური ინტელექტით ავტორი ყურადღებას ამახვილებს იმაზე, თუ როგორ ცვლის და ეს ტექნოლოგიური მიღწევები ადამიანურ გამოცდილებას, კომუნიკაციისა და სამყაროსთან ურთიერთობის გზებს. ამ დისკუსიის ერთ-ერთი ცენტრალური თემაა ის აზრი, რომ ტექნოლოგია ხშირად უსწრებს ჩვენს უნარს ვიცინას სამეთ ყოველთან გავაკონტროლოთ მისი შედეგები. ჰარარი სწორედ მნიშვნელოვან კითხوفს მოציნავე ტექნოლოგიების ეთიკური, სოციალური და პოლიტიკური შედეგების შესახებ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ ვუახლოვდებით ხელოვნური ინტელექტისა და ბიотеქნოლოგიის ეპოქას. ისm კითხავს, უბიძგებს განხილოს ისეთი ტექნოლოგიების პოტენციური რისკები და სარგებელი, როგორც ხელოვნური ინტელექტი, გენეტიკური ინჟინერია და ავტომატიზაცია. როგორ იკავლენა შეიძლება იქონიოს ამ ინოვაციებმა და საქმებაზე ადამიანის უფლებებზე, კონფიდენციალურობაზე და იმარზე, თუ რას ნიშნავს ის ყო ადამიანი. ამ კითხვის განხრით, საპიენსით მოუწოდებს მკითხველებს ჩაერთონ კრიტიკულ დისკუსიებში ტექნოლოგიის პასუხისმგებლობი და ეთიკური გამოყენების შესახებ. ბიотеქნოლოგიური რევოლუცია. ციგნის ესნაცილ იქლევს, თუ როგორ მიენიჭა ადამიანებს ბიотеქნოლოგიის მიღწევებ მოუპრესედენტო კონტროლი სიცოცხლის გენეტიკურ კოდზე. ჰარარი ის კვლევ სკენეტიკური ინჟინერიის შედეგებს განიხილავს გენეტიკურად გაძლიერებული ადამიანების შექმნის პოტენციალს და დიზაინით შექმნილ ჩულებსაც კი თუმცა ჰარარი ასევე ამახვილებს ყურადღებას ეთიკურ და ფილოსოფიურ დილემებსზე რომლებიც წარმოიქმნება ასეთი შესაძლებლობებიდან ისmკითხოლებს უბიძგებს განიხილონ კითხები ბუნებაში ადამიანის ჩარევის საზღვრების გენეტიკური дискრიმინაციის პოტენციალისა და გენეტიკურ დონეზე ცხოვრებით მანიპულირების მორალურ შედეგებთან დაკავშირებით ეს დილემა Viegeva ადამიანის იდენტობის, თანასწორობისა და პასუხისმგებლობის ფუნდამენტურ ასპექტებს. 21ე საუკუნის გამოწვევები. იუვალ ნოა ჰარარი კრიტიკულად აფასებს ძლიერ გამოწვევებს, რომლებიც 21ე საუკუნეში კაცობრიობის წინაშე დგას. უპირველეს ყოვლისა, ჰარარი ხსნას კლიმატის ცვლილების გადაჭრისაა უצლებლობას, რადგან გარემოსდაცვითი კრიზისი არის გლობალური საფრთხე, რომელიც მოითხოვს დაუყოვნებლივ მოქმედებას. კლიმატის ცვლილება ქმნის მძიმე რისკებს, როგორებიცაა ექსტრემალური ამინდი, სღვის დონის აწევა და ეკოსისტემების დარღვევა, რაც აუცილებელს ხდის ქვეყნების თანამშრომლობას ამ ცვლილებების შედრბილებისა და მათთან ადაპტაციის მცდელობებში. დირთული იარაღერჩევა ნაციონალო ვან საფრთხეთ. ჰარარი ხას სუსვამს ამიარარეს და მანგრეველ პოტენციალს და საერთაშორისო შეთანხმებებისა და დიპლომატიის აუცილებლობას მათი გამოყენების თავიდან ასაცილებლად. ਉprometi ts khelonuri intelektsis gatshena da misi shesadzleblobebi romlebits acharbs adamianis intelekts atchens khrma kitxvebs mushaobis hetikisa da martvelobis momovaltandakavshirebit. Harari mouzodebs globalur sazogadoebas chamoaqalibos etikuri charcheubidi da regulatsiebi romlebits ukhelmtsqvaneleban khelonuri intelektsis ganvitarebasa da gamoqenebas rats uzrumelqobs katsobriobistvis sargebels da arasaprtxes. 21 საუკუნის გამოწვევების სამკლავის განმავლობაში ჰარარი ხსნის გლობალური თანამშრომლობის საციოცხლო მნიშვნელობას. ის ამტკიცებს, რომ ეს პრობლემები tildeება ეროვნულ საზღვრებს და მოითხოვს კოლлекტიურ მოქმედებას. მისი მოწოდება ერთიანობისა და თანამშრომლობისკენ გვახსენებს, რომ სოფლიოს ყველაზე აქტუალური საკითხების ეფექტურად მოგვარება შესაძლებელია მხოლოდ საერთაშორისო სოლიდარობისა და პასუხისმგებლობის გაზიარების გზით. ჰომო დეუსის მომავალი Noa Harari-im kitfolab spekulatsiour momoval she amogzaurebs, gani khilavs adamianebis axalsaxheobat gadaktsivis shesadzleblobas, romalsats isuzodebs homo deus an gmertis msks adamianebs. Tuntsa Harari am ideis kholot optimistur khedvas ar tsarmoadges. Is svamsghrma kitkhvebs amgvari transformatsiis etikuri, sotsialuri da filosofiuri -pi shedegebis shesaxeb. Ra moqteba, tuki zo gi ert individs an jgups ekneba gmertis msks dzala, zoks ki ara. როგორ იმოქმედებს ეს თანასწორობის სამართლიანობისა და პასუხისმგებლობის ცნებებზე რა მორალური და ეთიკური დილემები შეიძლება წარმოიშვას როცა ადამიანები ამ ახალ რეალობაში შევლენ ჰომო დეუსის კონცეფციის შესწავლით ჰარარიმ კითხოს მოუწოდებს კრიტიკულად იფიქრონ ჩვენი ტექნოლოგიური და სამეცნიერო მიღწევების პოტენციურ შედეგებზე ის ყוחსენებს რომ მომავლისკენ მიმავალი გზა არის წინასწარ განსაზღვრული და რომ არჩევანი რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ მეცნიერების, ტექნოლოგიებისა და ეთიკის სფეროში აყალიბებს ჩვენი სახეობისა და სამყაროს ტრაექტორიას.